Ზესტაფონის რაიონული სასამართლო თერჯოლაში გარდაცვლილი 11 წლის ბიჭის თვითმკვლელობამდე მიყვანის და ოჯახში ძალადობის ფაქტზე მოზარდის მამისთვის აღკვეთის ღონისძიებაზე ამწუთებში მსჯელობს. ხათუნა მაისურაძე მუშაობს ადგილზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. ხათუნა, ხომ არ არის უკვე ცნობილი სასამართლოს გადაწყვეტილება? Ქეთი, მოსამართლე ზურა ბალავაძე ამწუთებში არის გასული გადაწყვეტილების მისაღებად, გამოცხადებულია შესვენება და მას შემდეგ, რაც ის სასამართლო დარბაზში დაბრუნდება, სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი, შეეფარდება თუ არა პატიმრობა 11 წლის გარდაცვლილი ბავშვის მამას. მას არ ყავს უფლებადამცველი, პროკურატურა კი შუამდგომლობის აღკვეთი ღონისძიების სახით მოითხოვს პატიმრობას. თუმცა განმარტება გააკეთა სასამართლო პროცესზე თავად ფრიდონ აბჟანდაძემ, რომელიც ამბობს, რომ ის ამ საქმეში არის ცამდე მართალი, რომ მას არასდროს უძალადია შვილის მიმართ პირიქით, მან მარტო გაზარდა მისი შვილი. შესაბამისად, ის არის მშრომელი ადამიანი და ის ბრალდებები, რაც პროკურატურამ წაიკითხა, მისთვის არის მიუღებელი. ამბობს, რომ ამას ის ვერ შეძლებდა და იშვიათად მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა მისშვილთან, თუმცა არ შეწინააღმდეგებია პროკურატურის მიერ წარდგენილ ბრალდებას გარდაცვლილი 11 წლის ბავშვის მამა. ვერ ყოფილა რა ცნობილი ბრალდებული მიიმალება და არ გამოცხადდება სასამართლოში და გაანადგურებს საქმისათვის მნიშვნელოვანი, მაგრამ ასაცელია მაგას ვერ გააკეთებს ჩემ ზანაკაცი მიღავა როგორ ლეხი შეგვიძლია და ხოლმე, მაგრამ ასაცელია მაგას ჩვენებია ვერ მიეცა და ვერ მაგეთი დიმენა სასამართლოს ვერ ყოფილა რა ცნობილი რა რა თუ მაგ როგორ რა მე ხომ დასახვედი უნდა დახრება მეტყვი ძინავდები არა მაინც არ უნდა სწორად მე რაღაც მართალი იყო სამდე რაღაც ჩემშვილის გოდები და დიდი ის მაგას იქიდა ჩემაიმა დაწერა ჩემთან და ჩემთან მომა შეაგროვეს ისე დიდო სიმშვილეში და სიმშვილეში გოდები და რაღაც მომ ჩემშვილი იყო მილიონში შეიძლება 10 მომავალი იყო ისე და მე 10 წელი გავზა ის გოდებოთა დედას მე მომავიდა მამას მე საერთოდ არ ეგარი ჩამდე მართალი და მიცხონოს ის როგორც როგორც ჩვენთვის ამწუთებში ხდება ცნობილი, მოსამართლემ უკვე გამოაცხადა გადაწყვეტილება და ბრალდებულს პატიმრობა შეეფარდა. რაც შეეხება ოჯახის წევრებს, გარდაცვლილი ბიჭის ოჯახის წევრები ითხოვენ, რომ მაქსიმალური სიმკაცრით დაისაჯოს მამა, რადგანაც ყველასთვის ცნობილი იყო მათივე განმარტებით, რომ მამა სისტემატურად ძალადობდა არა მარტო შვილებზე, არამედ დედაზეც. რატო 4 წელი თუ იმან თავი მოიკლა, ხომ მამა მიიყვანა იმ ზომამდე, რატომ და მიესაჯოს 4 წელი? არის სამართალი? არ არის სამართალი? არა, რომელი ბუში იყვის ახლა სტრესის ქვეშ რო არ დამოვა პოლიცია იმას ეტყვის, იმიტომ რომ უშვებდნენ გარეთკენ და ბავშ რა უნდა ექე რო ეთქვა ქებოკლავდა მერე და იყო გაჩუმებული. როდესაც ჩემმა შვილმა ასჯერ მიუხვდა მოსაკლავად იქანა, ვეღარ შედიოდა იმ ეზოში, ბავშსაც არ უშვებდნენ იმას, რომ კონტაქტი დედამისთან ქონებოდა, რომ იტყოდა ბავშვი ყველაფერს, არ უშვებდნენ. მამამ გაიმეტა სასიკვდილოდ, ამას არ ვეთანხმები და ვერ ვიჯერებ ამას. ჩემთვის არის ეს წარმოუდგენელი და დაუჯერებელი. დანარჩენ გოგოებს, სამ გოგოს, როცა პატარები იყვნენ, აყენებდა შეურაცხყოფას და აგერ გამოდიოდა ჩემი მაზლის შვილი პატირებული თავის სამი გოგოთი და ავთოზე არანაირი არ ქონია ინფორმაცია, რომ იმ ბავშვს აწუხებდა, ან ურტყავდა, ან ავიწროებდა, ან გარეთ აგდებდა. ეს ინფორმაცია არასოდეს არ ქონია ჩვენ. მე შეგახსენებთ, რომ გამოძიება 115 და 126 მუხლებით მიმდინარეობს, რაც ოჯახურ ძალადობას და თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. მადლობა ხათუნა.